20-იან წლებში იყო გაგვაჩერეს მეგობრებმა და წაგვიშვილეს, გითხეს, რომ იცით რა არის ყველობა შეგტენით, თუ საზამთროებს არ მოგვიტანთ. ო, სამარგალო გოჯო შყარი. აუ. გამარჯობა, ეს არის საქართველოსი ყველაზე ცხარე გადაცემა ციცაკები. მე მისი მასპინძელი გუჯა მაჭარაშვილი გახლავართ და ჩვენი სტუმარია დირექტორთან დირექტორი, ფილოლოგთან ფილოლოგი გია ჭანტურია. გამარჯობა გია. გამარჯობა. როგორ ხარ? რა ვიცი, გიყურებდი ხოლმე, სულ ფიქრობდი რომ ახო შეიძლება რომ ჩვენი დღესე გაღმოჩნდეთ კი და აი დადგა ეს დღე და ხარ ეს თუმია. კი. კი. დედით მამით მეგრელი ვარ, ისე რომ ხო, მონაცემები მაქვს. 10 საუსი გვაქვს და 10 კითხვა და რიგითობით გავყვეთ, სანამ და მივა. კი ბატონო, როგორ შევით? ჯერ კითხვა და მერე ვჭამთ თუ ჯერ ჭამთ და მერე კითხვა და ნახოთ პასუხების როგორი იქნება. ხო, პირველით ვიწყებ და შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია BR Time-ი, სხვაგან ჩვენ საუსებს ვერსად ვერ გასინჯავთ. კარგი, პირველი არის გამარჯობა და გამარჯობა გია. გაგიმარჯოთ, აბა, თქვენი. პროფესიით ხართ ფილოლოგი. კი ბატონო. რატო გადაწყვეტე გამბავი? ნუ დავწყოთ მეტო ბები ამყავდა ენათმეცნიერი. ბაბუ ამყავდა ენათმეცნიერი. აკენან გამომდინარე, ну რაღაც ისეთი ოჯახში სუფეოდა ეს რაღაც. პროფესიით გიმუშავია ეს? Ну, მომიწია, ცოტა ხანი ენთმეცნიერების ინსტიტუტში მუშაობა, მაგრამ აი ზუსტად მაშინ როცა უკვე დავიწყე ამას შევეხე, მაშინ მივხვდი რომ თურმე ეს არის ხომ პლატფორმის საქმე. სხვაში ჟურნალისტიკაში ძირითადად ფილოლოგები არიან. თუ ჟურნალისტიკა კარგად მეტყველებს, ესე იგი ფილოლოგია. თუ კარგად წერს ხომ განსაკუთრებით ფილოლოგია მაშინ და ну მე ვფიქრობ რომ ერთ-ერთი ყველაზე ისეთი განაცლებული ხალხი მოდის აქედან. ხო, ну მე ვბოთ ვერ გავკაჩე ფილოლოგობა, სლენგითაც დავიწყე ლაპარაკი. ცხლიანი მერი ეს პომიდორი საწებლით არის და სახელიც მაქედან მოდის. აჰა. ყველაზე ხშირად რაზე საყვედურობენ ხოლმე? ოუ. იცი რა, მეცვლება ეგეთი რაღაცები, იმიტომ რომ ადრე იყო როცა ცოტა არაპუნქტუალური ვიყავი ხოლმე და საყვედურობდი. მე გავხდი პუნქტუალური. მე მჯერა იმის, რომ შეიძლება ადამიანს რაღაცა შეეცვალოს ხო თავის იმაში, ხო, ჩვევებში, რომელიც რა თქმა უნდა ძუზე უმტკიცესია, მაგრამ ნუ ზუსტად იცვლიან ადამიანები და ნუ ზოგიერთი ჩვევასაც. ჭირდა ძალიან დაგვიანებები ხოლმე, უფრო დაგვიანება კი არ მჭირდა. მჭირდა ხოლმე ის, რომ ვარს ვერ ვამბობდი, ვერ შეხვედრაზე, ვერ ვიღაცე რო ეს მოდი შეხვდეთ, მოდი საქმიანი შეხვედრა იყო, რა ვერასოდეს. აი გავიხსენებ კიდევაც ერთხელ, რომ აი რაღაცა ეს პერიოდი არის, ოდესაც რამოდენიმე პროექტი ერთად ვაკეთებ და ირაკლი კაკაბაძესთან ერთად და ნუ დათო გოგიჩაშვილთან ერთად და სადაც ორი ისა გვაქვს და დათოსთან შევპირდი, რომ ასაზე უნდა შეხვდეთ მეორე დღეს. და აი მოვდივართ მე რაღაც ხალხთან და ირაკლის იქ არის ყველანი და ირაკლი მეუბნება ხვალიო რა ვქნათო და შეხვედრა მოვაწყო თუ იმ ამბავზეო ხალხზე მეუბნება და მე ხა რა ვიცი აბა გადავთვალე გავთვალე რვაზე მეუთხე და გოგო ჩაუხედა მაგე ხო ჩემთან ახარო და გავუხედე და დღესაც ამაზე მეხვევი აბა რა ვქნათ პუნქტუალობა გახდა აუცილებელი და როგორც აი სიგარეტი გადავაგდე ისევე ესეც თქვი რომ მორჩა რაღაცები უნდა შევცვალო და ну ехла ещё эти ара пунктуальный адамя так агар вичлей ещё всё შემდეგი არის ჰიროშიმა აუ აქედან იწება უკვე ის რაც იწება დანდობა აღარ არის ხოლმე და არა გასაგებია გასინჯოთ მოკლედ ამბავში აბა ნახოთ
აი კაია ხო. ეს გემრიელი არის. ეს ისეთია რა. ეს კი არა, მოგშია პურსა ჩააცოფ ადამიანი ის. თავად რაზე ბრაზდები ხოლმე, წყობინა რაზე გამოდიხარ. აი, აი ესე რო გითხრათ. სიტუაცია რააც კონკრეტულ რაღაც არის, რომელიც მაგიჟებს და მაცოფებს, ესე ვერ ვიტყვი. ჩხუბობ ხოლმე ფიზიკურად თუ გიჩხუბია. აი, ბოლოს ალბათ. ბოლოს რაზე იჩხუბე, აი. ბოლოს იჩხუბე უნივერსიტეტში, მე მგონი, სცენაზე ვიღაცა რაღაცა მიკროფონი გადმოაგდო ხალხში, რაც გავენი იყო და გავარდი მე და მოგეთ იჩხუბი იყო. ბოლოს ავიცა ერთი ამბიცი, 50-50-ზე მე მგონი და ასები ძეგლები დაფრინავ და ერთმანეთს ყველაფერს შეშვა. აი, ერთხელ იყო, ეგეთი ისტორია იყოს, რომ ვართ მოსკოვში 99 წელი, რაღაცა ესეთი პერიოდი. ჯერ კიდე რაღაც იმედები არსებობს, რომ ხომ შეიძლება რომ ჩვენ მეზობლები ვიყოს. ნუ მალე მოკდა 2001-ში ჩემთვის საბოლოოდ მოკდა ეს იმედი. მანდის კი არ იყო, მე ცოტა წამოწოს ხო და მე საბოლოოდ მოკდა და დიდი ჩხუბი მოხდა სოჩში ჩვენ და ქართველებმა და მეებმა, რა ქვია, დაღესტნელებმა დაწყვეტეს. რაღაცა მო, არ უბრალოდ ვიღაცა ეცეკებოდა ვიღაცას, ჩვენიანი ქართველი, მოვიდა ვიღაცა ქერა ტიპი და იმაუნთხა რომ ნუ ეცეკებიო ამასო, ჩემი გოგოავ და ამაუნთხა წადიო აქედანო, ესე უთხრა რა, რუსულა, წადი აქედანო, ესე უთხრა. ზუსტად ეგრე გიტარდება. აღმოსთა რომ ეს ქერათმიანი ტიპი დაღესტნელი არის და რიგითი ძეულები რუსი რომ ეს წადი აქედანოზე რეაგირებს, რომ მიდის აქედან. და ნუ მოხდა იქ რაღაც საშინელება ხდება რა, ანუ აქედან ქართველები თან დაღესტნელები თან შინი ყველანი მოჭიდავები და აქ შედაებით ნუ ესეთი ვარ, მაგრამ ნუ გული ფრკინისა და ნუ აი დავცხეთ ეს და უცებ წამოხდა ერთ თელი ეს ფოიეში დგანენ რუსები გვიყურებენ, მილიციონერი დგას 2 წელი და გვიყურებს აზრიან აქ მოშვაში გული დგას, საშინელება ხდება და უცებ ვიღაც გამოხდა დაღესტნელი და ძმებო თქვა, კავკასიელებო, ამ გორების წინაშე ერთმანეთს რატო სამთო და უცებ ყველანი და გაჩერდნენ დაღესტნელები, მოიწმინდეს ისხები და გავყედა რუსებ და აი ზუსტად 20 წამში საერთოდ არავინ აღარ იყო იქ ფოიეში და რა თქმა უნდა დაიწყო მერე მოვიდნენ დაღესტნელები და ჩვენ როგორც წამალი შეგვიდი ალაყი დავლეთ გაციებულები ვართო და აი შემოგევლე გენერალს და მოგეთ ერთი კვირა არავინ არ გვეყარებოდა. შემდეგი მე-4 და ეს არის ტკბილცხარე. ტკბილცხარე. ეს ქართული წარმოებაა, ხო? ხო, ფანტაზიური გემოთი არის და ძალიან გემრიელია. ფერი არ აქვს ფლად ისეთი. ნაგაია რომატია. ხო, გემრიელი არის. შეთან არ არის ცხარე. რო ვიცოდე, შვიდად რო იყო. თუ მარტო მე გავცხარე. არა, ცხარე არის, მაგრამ აი შეიძლება ვაზრი დედა და მეტი რა შეიძლება ეგრე ვერიყო. პირველი არხის დირექტორი იყავი და იბატონო. მაგაზე ვისაუბროთ, მაგამბავზე რა. რამე ეხა შენ დროს რო გადაცემა დაიწყო, ეგ გადაცემა არის დღეს კიდე რომელიმე გადის? ნუ რაღაცები მე როგორც მქონდა იყო რაღაც ნუ სახე იცვალა ხო, მე რო ვიყავი 2009-დან დღემდე როგორ არ შეიცვლებოდა ხო რაღაცები შეიცვალა, თუმცა რაღაცები უყურებ ეხლა პირველ არხს. უყურებ ხოლმე, კი, რა თქმა უნდა. შენ დროს უფრო კარგი იყო ნეტა რეიტინგში თუ ეხლა? თუიცი. რეიტინგში მაშინ ცოტა უფრო მეტი იყო. საბავშვო ევროვიზია მოვიგეთ, მგონი პირველად შენ დროს, ხო? საბავშვო მოვიგეთ ორჯერ შენ დროს. რაგაი მოგვიწია. ორჯერ მოვიგეთ და ორჯერ მეცხრე ადგილზე გავედით დიდებში. აჰა. ათეულში შევედი. გადაულახავი. კი ბატონო. შედეგი არის. გადაცემებით არ მოსულა, პროექტები არ მოუტანიათ რაღაცა. კი, კი, ერთი მოვიდა მაგალითად, ძალიან საინტერესო ადამიანი და აი ის ადრე რო იყო ის რაღაც გამოგონებებზეო, იმაზეო, მეო მაქო მაგარი გამოგონებებიო და მომიტანა პროექტი ამ გამოგონებაზეო, იქნებოდა დოკუმენტური ფილმი. რაღაც გააკეთე თუ გასულეს. ბუხებს დაკეთებები. ხო და მიუხედავად იმისა, რომ ფილოლოგი ვარ, ხუთოსანი ვიყავი ფიზიკაში მაგალითად, კაინიშტები ვიყავდა. მიყვარდა თუ ფანტასტიკური მასწავლებლები ვიყავდა და მე უთხე მითხარი პროექტია, პროექტი მითხე ეგეთია. აი მატარებელიო რა, მატარებელზეო ვაყენებთო ზემოთო იმეებსო, ქარის პროპელერებსო.
და რო წავაო ეს მატარებელი ესო დატრიალდებო გამოიმუშავე ენერგიასო და ესო მედეო აი თუ მოიხმარს თვითონ მატარებელი ხო მაგრამ ეს ხო საკო სოლიდური კაცი საკო სოლიდური კაცი იყო 77 პატენტის ავტორი და რაღაცა ძალიან ლაპარაკობდა რა ну сагас ხო ტელევიზიაში ეხანდელი ერთი ორი ტელევიზია ვიცი იქ რო ეს დაშვა ისე ჭკიან ნუ რაღაც ექსპერტის გააკეთებს რიგ საკითხებზე რომ დაეჯერება გეგონება მოკლედ რა ძალიან უკმაყოფილო წავიდა და თან ისე ეს გაშლილი ფურსები აალაგო არ დამჩიოდა მე ეს იდეა მიმეყიდა ვიღაცისთვის და ძალიან გამწარებელია ეს ადამიანი ვაი თქვენ პატრონს უბედურს შეზახილები გავიდა ეგრე და ახლა ხო ნუ მე რა თქმა უნდა არ მithkobs არაფერი თვითონვე წავი კიმჩი ნიძა შემდეგი ო ეს უკვე კიმჩი უკვე ცხარი ახლა დავითავა და ნიძაზე ვერ უნდა ვიყოთ ახლა ამის მერე მაგრამ ნახოთ ნახოთ რამდენი მეუღლე და რამდენი შვილი ყავს უი მეუღლე ერთი მყავს თუმცა მესამე შვილი ხუთი შვილი ხუთი კი ბატონო რავე ფანდი თუ გაქვს ეგეთი გოგოებს თავს რითი აწოდებდი რა ეგეთი რავე გქონდა მე არა არა არ ვიყავი არასოდეს ანუმოს ვიღაცებს ეგონათ ხოლმე ხახგაზობაში ეს სიმპატურად გამოიყურებოდი უფრო რაღაცა რა აუ გია ისე არა ამ საერთოდ არ ვიყავი ეგეთი ვისის მახსოვს ერთხელ მაგალითად იმა რა ქვია ერთ რესტორანში მოვიდა ქალი დირექტორი ვარ რა რესტორნისო და ამოიღო სურათი და გოგონა სურათი იყო საკმაოდ სიმპატიური და ჩემი გოგო არიო და არ გინდა ორო გაგაცნოო და თავად თუ მოიყვანეო რა кай ბიჭი ხარ რა кай გოგო ნახეო რომ აი თუ დირექტორიო არ ამყავს მე საერთოდ შვილი მყავსო შემოსა რაღაც არა მოხე მადლობა ყავს მეუთხარი თბილისში როგორია დიდი მადლობა ძალიან ლამაზი გოგონა მაგრამ მოხე უკაცავა და ისო თბილისში ყავს უკაცო აქ ხო გინდა ორო ყავდეს რა ეს ის არის აი დედაც მაგას ხო ის ის არის ერთ ერთ მორწმუნე წმინდა მიწაზე ხდება ეგეთი რაღაცები ხო ის მე ევროპა განსახიერ ევროპაში კი არის კი კი შემდეგი არის ევა აი ევა და ქალებია რომ და ხო ვაშლის სოუსით არის და სახელიც ბაქედან მოდის როგორ ბოდიში ვაშლის სოუსით არის არა აი ნახოთ ნა აი ნახეს სხვა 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 რეგიონებში შვებიან ის იშვებო ეს აი აქ ამერიკაში გადავიდა კი ბატონო ვაშუ მაქნა ეთყობა სუბუკ ნარკოტიკთან როგორ ხარ მა ვიყავი ადრე უფრო იმათ ა ვიცი ა შეიძლება ა ვიცი შეიძლება წელიწადში ერთხელ შეიძლება რაღაცა ესეთი სუბუკ ნარკოტიკთან მოსაწესრული სხვა და პირველ რასაკში გასინჯა ხა ის სკოლის მერე თუ შეიძლება ბოლო კლასში მე უბრალოდ ვარ ადამიანი რომელიც რაღაც საზოგადოებაში სულეთ ხიზელიც ყვები მიყვარს რაღაცების ლაპარაკი ვაი ესე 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 და ამან ეგ გაამზაფრა რა და ადრე თუ თქვა 60%-ს მე ვლაპარაკობდი და 40 დანარჩენები მოწევის შემთხვევაში სადაც ვიყავი 100%-ს მე ვლაპარაკობდი დანარჩენები იდენ და უსმენდა ყოველ იყო ეგ მქონდა ეს პერიოდი როდესაც თქვა 17-18-ში პოლონეთში ვიყავით იქ ცოტა სხვა ატმოსფერო იყო ის ერთი წელი იქ ვიყავით და იქ ნუ იქ ევროპა არ იყო კრიმინალიზირებული ანუ რაღაც ისეთი იყო რაღაც გარდამავალი პერიოდი იყო უცნაური ანუ ჯიბეში ოგდებოდა თქვა დაგიჭერდნენ მაგრამ პოლიციას უნდა ახავდი ამოიღებდი მოუკიდებდი ვეღარ გიჭერდა რაღაც ეგეთი ნებილობა იყო და შეიძლება ნახავდი რომ პოლიციერო ვიღაც მოახლოდა იმან ამოიღო და მოუკიდე ეგეთი სცენები მაგ ნახე მეგობარმა გვაჩუკა მექსიკიდან გამოგზავნილი 3 ლიტრიანი დიდი ბანკა ეგეთი. ჩვენი მეგობარი იყო, რომელიც ამერიკელი იქ გავიცარით და ქონდა დაბადების დღე და ჩვენ საქართველოსთან წაღებული ერთი ბოთლი წითელი ღვინო ქონდა გადანახული და აჩუქეთ ეს. საჩუქრად. იმ მასა სახში დავჭით და გავიყვით 3 საათი 4 საათია და ჩავდივარ და ხედავ ეს ჩვენი მეგობარი ზის ესე მაგიდასთან
აკეთ უდევს ეს ღვინოთ, აკეთ რაღაც სამნიტიანი ბანკა უდევს, რაღაც ბალჩინით, რაღაც მარიხუანა მაგვარი რაღაცა ყრია სამნიტიან ბანკაში. ნუ მეთხარი რა ხდება და არო ეხა 40 წელიწადი გავხდიო მითხრა. და დღეს მივხდიო, რომ აუჩე ამასო მოსაწევდე ძახის ღვინო უფრო მიჩევნიაო, რა საპონტია, ხანე არ кайფო მომბეს და ამივიდა ყეშო და მე იმ ასახში ვარ ახლა, რომ აი 27 წელიწადი და რასამ რა ღვინო არა და ისა. საზეიდა. და სამლიტიზაა სამლიტრია ეს ერთი ბოთი. და მე ხაი მოიცამეთია კიდე მქონდა ერთი ბოთი რაღაც განახურის და თუ ზაზას კონდო კონდო. ან ვიღაცას კონდო, მაგრამ ამოვაზრინა. აჰა, მე ხო კიდე ერთი მეთქი შენმერგი თუ ესე შეგიყვარდა მეთქი და აიო, მაშინ ეს შენო და სამლიტიანი მომცა. რა უკითხები ხა რა არის სამლიტიანი როგორ არის და ესო მეო დედა ხო მექსიკელი მყავსო. და შეიძლება მექსიკელმა ბიძაშვილება გამიგზავნესო და სურათი მანახა მექსიკელების და განანეს მექსიკელები და უკან არის პლანტაცია რომელიც ამაძე მაღალი რაღაც ეგეთები არის რა და სომბრეროები აკურად ნამდვილი სომბრეროები ვიღაცა და ესე და ოქროს კვილები აქვს წარმოიდგინე იმადი გამოგზავნილი რა იქნებოდა და რაღაცა იყო ძალიან ისეთი რა იქაური გალი მექსიკელების გალიდან იყო აი მექსიკელები და იქ და მექსიკელები რო აი მექსიკოში ეტყვიან არა ბეჭო მექსიკოს ერთ კაჩოს აი ის მაგარია და სომბრერო დავარხი მე ამ იმას რა ამ იმას სომბრერო და შემდეგია შაჰაბასი მივადგეთ შაჰაბას. შაჰაბას, აი, კაკასთან არ უნდა დავაბრუნებდეთ. რა გახდება? იო, ციცაკავ გახსნა. ციცაკავ, მე მგონი რაღაც ისაა, ხო? შაჰაბასმა გაამწარა მთელი საქართველოს და ხა ჩვენ რას გვიზავს ოქაცე? არა, არა უშავს. მედგრად დაუდგები. ბევრ სამსახურში გიმუშავია რა. ეგ ვიცი დეგამბავი რომ და ბევრი რაღაც შეგიძლია კიდე და. ვითამაშოთ სავით ეხა რაღაცა ასეებს ვიტყვი თუ გიმუშავია იმ სამსახურზე, ადი ხელობაზე. გაცხარდი ხო? შაჰაბასი და დო მევა და ქალები, ქალები ორი შაჰაბასი ყოფილა. ეს ყოფილა. აჰა. ტელევიზიაში გიმუშავია, ვიცით. კი. მე მონტაჟიცი გიმუშავია. კი, მონტაჟი ვიცი. გადაღება რეჟისორად. ოპერატორობა ჩვენ. სცენარი თავისთავად. კერვა ეგეც მიქნია. ავეჯის შეკეთება. კი ბატონო. კიდე რა არის ეგეც სამსახური, აი რა წარვიცი რა. სვარკა. სვარკაზე შედუღება. მანქანის ამბავი. თუ არ დაასტუკა სახლამდე ბიბიყანი ბისმიერ მანქანას. მეხერხება ეგეთი რაღაცების კეთება მეხერხება რა ვიცი. ხო, ცოტა ხელსაქმეა რაღაცები, ეგეთი რაღაცები, ხო, მეხერხება რაღაცა. შედუღება ხო გეუნება, ხა ვისწავლე სპეციალურად ელექტრო შედუღება. ეგ დაჭირდა თუ სამსახურად იშოვე? არა, არა, დაი დამჭირდა და მომიდა და მომეწონა რა და გჭირდება რა, ხა როცა სახში, ოჯახში, ეზოში, ეზოიან სახლი გაქვს, რაღაცა, რაღაცა და რაღაცები უკვე შერით ვაკეთებ უკვე. ა, ოქტაგონი მიყავდა კიდე, ახლა გავახსენე. ოქტაგონი და გოგიჩა. ოქტაგონი მიყავდა მე და დათო. ზამზიმე ვითარება იყო ხოლმე, იმიტომ რომ იქ სადაც მივიოდით ხოლმე, იქ წყალი არ მოდიოდა ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ეს გრიმი კეთებოდა სხვანაირი, ახლა რა ეს ლაითად ეგრე არ ხდებოდა, ماشي, ნუ კამერებს არ ქონდა იმთეთი ახმადობა და ნუ გრიმს კი კეთებდა. ნიღაბი. აი ვიცი, ლამის ტუჩებს, ლამის კი ტუჩებსაც და თვალებსაც და ყველაფერს ხატავდნენ, ხო? ყველაფერს ხატავდი, რომ კარგად გამოჩენილიყავი და გეცვა რაღაც ძილო პიპილოები მე და გოგიჩას მე ადგილობრივები ყველა გვიშნობდნენ და რაღაც ნუ აი ურთიერთობა ქონდა ყველასთან, უბნელებთან და იმეებთან. ну кэро гацтебоди умас იქ აღარა და ერთხელ მოგვიწია უბანკანოთ ვართ წყალი არ იყო მაშინ სველი салფეთკილი ეგაცები როგორც ასეთი ცნება ეგეთი არ არსებობს და აუ აბი გაიაბავი ჯერ გიორგი გამოუშვა ჯერ გიორგი გამოუშვა მერე მოგდგა პატასთან დადარჩენეს. ნენა ფრის თავზნა მოდის და მოდის. აა ხო და მოკეთ ვერ მოვიშორეთ ეს გრიმი და წყალი არ არის, არაფერი არ არის და
გადავიკიდეთ ეს ჩვენი ტანსაცმელები და როგორც გვაცია, ისე მოვდივართ მე და დათო ნიღონში რა და ბიჟა დგას რა. და მე და გოჩემ გავიარეთ. სამი და დავინახე ეს ბიჟა უცებ გავაცნობიეთ, რომ ორი შეღებილი ტიპი მოვდივართ რაღაცა ეტები და მაგა მარა, ნუ აი რომელთან ცოტა ვაშკაცურად მარა მე რაღაც აი არ ვიცი. იმედა და საცერები ხართ იგავ თვალში. ხო იმანო რაღაც არ ცუდი ადამიანები და იქითკენ თირობაში გვისტომე და ამ გიუჟდა თუ რამ ამ და აი ურთიერთობა გვაქვს და ჯიგარი და აი ხალხი და ამას ვერ ვიცი მარა ნუ თან დაიბნე ხართ ორი ერთნაირად ჩასმული ხაც ეთქვა ვერ მარა ნუ ფაქტია რომ ისა თან აი ზუსტად სააძიან იქ აი აშუკი შუკი არსად არის ხო და მაინდამაინც იქ იყო და გამოვშიძნალ ამაზად რომ გავიარეთ ერთმანეთს გადახედა საით მიდის ქალაქი ჩემი დედა იგული დაწყდა და რაღაც აღარ შევქნი ბიჟები დავარი და ერთი და ესე ბუკა გაგარი გული დაწყდა იბიშო შემდეგი მერვი არის ტროპიკული ცეცხლი. აი მე მინდოდა ხა ცოტა ხანი გველაპარაკა ხაბაზე ტროპიკული უარესი არისო. ის ანანასით არის გემრიელი რა. აა ანანასით არის. მაშინ ხო, მაშინ ხო. თუ თავარი გავწეთ ამ შაჰაბას. შაჰაბასმა მოგვიდელა. აბა ტროპიკული ცეცხლი. ტროპიკანა. იდენ ხალიდო შაჰაბას ზუგერზე. გადაედო ამასაც. ვახ, მეგონა დავინდობდა, მაგრამ არა, არა. ეს ცოტა ის პოზნიაკი ყოფილა, აქედან ხარ ჩაგვი შეუგე, აქედან ხარ გამიიმა, ხა კილოს ასე ამოვიღებ, რომ ვერ ვიზო ფერა. შევარდანძის პაროდიას აკეთებდი. ხო, ისე არის, აი მაგალე სულ იყო ხომ, რომ პაროდიას ბევრი ვიღაცას ვაკეთებდი, ხა ჩემილია, გავაკეთო. ხმით მიბაზვით მე ვფიქრობ რომ შევანაძეს ერთი საუკეთესო ნაღდაც არ ვიყავი და ბევრი ჩემზე უკეთესაც ბაზავდა ნუ ზუსტად ხმით რასაც შეიძლება ბევრი მაგრამ შინაარსობრივი ხედ გონია რომ მაინც კი ყველაზე ისეთი გამოდგა თავარი არის შინაარსი რას ლაპარაკობდი და სულ ქონდა ხოლმე ის რომ აი სასაცილო იყო ეგ და ამიტომ ეხლა რო ვიღაცა მძველს იმას მიხვდება რომ არ არის თქო იმ დროზე არის რა თქო პრობლემა არის მაინც ხო აი გისარგებდია სადმე მაგის თან დაგირეკავს აი ეგეთი ქონდა ეგეთი შემთხვევა ეხლა რო ბევრი ყובה ხოლმე რო ესე ვქენი ესე ვქენი მე ეხლა რო გითხრა სიმართლე რაღაც ძალიან დიდი შეობები აქვს და ერთხელ ქონდა როცა მთელი უნივერსიტეტი ვიყავით ლიკანში დასულები. ხო. ნუ აი უშუქობა და ის პერიოდია, მაგრამ ლიკანში გაგვიშვეს რაღაც უნივერსიტეტმა, წავედით იქ და ვარ ერთი ამბავია და შუქი არ არის რა და ჩაკრება ეს შუქი, ტელევიზორს ვერ თავენ, ხო ხთები ბავშვები ტირიან, ამა არ არის რა კაი მდგომარეობა და ტელეფონები არის ბუტკა იყო რა, რაღაც შეიძლება იქ არ ეკავ და მოითხოვეთ რომ იმას იაქვია, ნუ ხა თელასი ვისიც არის და ნუ ბორჯომის ბელასი кайფოთ რა, ხო არ არის ეგეთი და ბორჯომის ვიღაცებს გვით მისცეს, რომ არის ეგეთი რა, ბელასი, რა სხვა ერქვა, არ ვიცი ერქვა. ტელეფონის ნომერი და იქ დავრეკეთ. დავრეკეთ და არ მაქვს ვიღაცას დავარეკეთ, იმან თქვა გამარჯობა თო და ხო თავი რა იყო ლიკანში, ოღონდ ქვემოთ რა თქონდა, ამოვიდა ედიკა. აა ის ბორჯომში იყო. ხო, ბორჯომში იქ იყო. ხო, სადღაც და ამოვიდა და დავერქო იმის დაწამშომელი ვარო და ვინ არისო მანდ უფროსიო და იმათ ეხავე დაუძახებ. მოვიდა და ერთ წუთო და პრეზიდენტს ესაუბრებს და გამოვარდა და უთხარი მე რომ რა არის მე უთხარი ბულობო ხა ორი დღით სამი დღით არ ამოსული და მესმის უთხარი არ მესმის მე უთხარი ხა თქვენ არ გამიგო საყვედურად და იმა და გეუბნებით მე უთხარი მაგრამ სუდი არ იქნება და სანამ დავამთავრეთ ლაპარაკი შუქი აინთო რა გაზი შემოიყოდეს ნუ აი იქვემოთ იყო მაგრამ წელი სამბავი ეს იყო აგერ უგულებ მეუთხარი და ეს შეიძლება მოთხა ასე იყოს და აგერ მოთხე ქვემო და ჩვენ გვაქვს მეუთხარი და მოხერხებ მაიმანიჩის რომ აგერ დენი გვაქვს მე მაგ მეუთხარი შუქში ვარ და აი ქვემო შემოთ აგერ უყურებ პანსიონატი და იმენს ხო იქ შუქი არ არის და იქნებ მოთხარი არ იქნება უリგო მოთხარი თუ ასე მივაზრდით ამას თუ ჩემი აკონფლიქტის პერიოდში მოთხარი რომ ხალხი არ იტყვის რომ პრეზიდენტს აქვს და ჩვენ და გვესმის გვესმის გავიგეთ ყველაფერი რაზე საუბარი იმას გამორთავთ ყველაფერი ხარხანა გამორთეს მე მგონი ბორჯომი არის მეორე და იქ გაიჩიტა ჩვენთან მოვიდა რა რომ ანუ ენდიკა თქვა რომ მე რომ მაგდა იმათ არ აქვს ეხავდა აგერ პასიონატი რაც იყო იმაშიც მიესი დენი და იყო
ერე, ნუ თოდი შეხო ედიკა რომ წავიდა, ჩააკეს ეგრე. პირადად შეხვედრით ხარ ისე იცნობ. არა, არანაირად შეხვედრილა, მაგრამ აი კიდე ერთხელ ვამბობ, რომ იმდენად უკვე ის ვიყავი ამაში, ჩართული რა, რომ რაღაცეებს წინასწარ ვამბობდი ხოლმე და ერთი-ორჯერ რაღაც ვიხუმრე და მეორე დღეს გამოვიდა და ფაქტიურად იგივე ხარ და დაეხო, მაგრამ ნუ უკვე ლოგიკურად რომ მიყვევი ისი მაზრობა. ის აზერზე და ჯეკი ხო რაღაცაზე დაუჯექი იუმორის იმაზე პალასაზე დაუჯექი. და რაღაცა მართლა იყო ეგეთიო თქვა იმაზე სერაში ჰქონდა რომ გზებს ვე იმიტომ არ ვაგებ რომ ჩქარა რო არის ღახმო და ავარიები ვარ მოგწიო ზრუნავო ხალხისთვისო და აი ეს უნდა გავეკეთებინა და გამოვიდა მეორე და თქვა რომ ისე ქუჩები როდე სამაგეოთ ხალხი ნელალალის და ავარიები ახლა თქვა ზუსტად იგივე რა და რა ხო პრესასურთიზე იყო კი რომელიც და ეგო ძალიან სასაცილო იმიტომ რომ იურმალაში წარმოიდგინე ეგ ნომერი უნდა გავიტანოთ და ნუ ალეკო ბახეშვილი ხო არის ის არის აფია მეგობარია ცუდი ადამიანია და ვიღაც გოგოები რომ გაიშნო მე დავდივარ რეპეტიციებზე პილასოში ხელში რა ხო და ვიღაცა შუთქე რომ ეს ბიჭიო გაგვაცანიო კაცო რა ბევრი ვარ გოგოებიო და ამხტარი ხუჯუჯა და არა ვარ მახაშვილი თქვა რომ ესო არა გოგოებს ვარ და ამას პილასოშია და იმას ანუ ახო უთხრა ჩატაო ის არისო და ამას მართლა ეჯირა და მე რო ნახე კონცერტზე თუ რაც მინდო და მე კი მიხნევს გოგო მაგრამ არ მეკარება არავინ ახლოს რაღაცა ყველას ისა რა შორი ახლოს მიტრიალები და რა თქმა უნდა ხა გამარჯობა თქვი გამარჯობა მიტრია გაივლია ხო თუმე სადა ხარ და ეგეთი ამბავი იყო და არის ადიოსი ანუ ეს მხოლოდ რეცეპტორებს შევჩიდობები იბათო და აბა არ დაგვამარცხო ყველაზე ცხარეო თან აწერია ე პოლიციასთან თუ გქონია პრობლემა, რა სამართალ დამცავებთან. ნუ ვარ ერთ-ერთი დაკავებული ადამიანი, მაგრამ არა, მქონია, როგორ არ მქონია. ერთხელ მაგალითად ერთხელ დამიჭირესაც არ ქვია. აი მაშინ კოსტავა იყო ორმხრივი. ხო. ანუ ნუ ისა რა, გაგანია ედიკას პერიოდი არის. აი საკუთხედი არ ქონდა ჯერ, ხო? ხო. და ორმხრივი არის კოსტავა და აი დარდუბალა უკვე ხოჩია ხოჩია ხო რა და აუდიოა და წინა ადამიანი გამორბოდა ესე რა რაღაც მანქანის წინა გადმოიქცა და ნასვა მდგომარეობაში ამი ახლა სახელდაგვეთქვა ოქრობიჭი კაი ადამიანი ძალიან და აი ეს გვერდიან რამეჯახა კრიმოში რა და ნუ მე სარკე გაუდე და წაიქცა რა თქმა უნდა ეგრევე გავაჩერე ჩავსვიეს ტაქსეული ადამიანი მანქანაში, ვიღაც ბიჭი მორბის ჩემ მეგობარიაო და ჩავსვი მანქანაში. ხო ხო ხო. ადიოს გაგავცა. ხო და ისტორიაც გააცხარა დელდელა. ხო. ეგრევე ხო გავარე ეგრე რა და რუსთავი და პირაპირ წავედი ეგრევე და არამიანში გავქანდი რა. თავი ქონდა დარტყმული და ტვინი შეეწევა და ნუ ნაგურ საჭირო იყო ყველაფერი და აქეთ იქით. ну нашами იყო მე გამოფხის და მე რო გაიგო რომ მე შენ არაში როგორ დამარწმანე შენ გაიკაცი ხარო მე ხა ენაცვალე და მოკეთ ჩავეხუთე ერთი მიკნებოდი აი ბიჭი მართლა ძალიან კაი ადამიანი მოკლედ და არაფერი მეორე დღეს პოლიცია ფაქტიურად დამიჭირა აა წამიყვანეს განყოფილებაში და შემოქეულეო აკი რომ გვაქო განცხადებაო ხო და თავი იყო რომ გაჩერების დროს როცა გავაჩერე ამ ტიპის შესასმელად აი სულ პატარაზე ერთი ბეწოზე ვიღაც ტაქსი იყო 06 აი ოდნა გავდი რა ძალიან პატარაზე აი ამიჩი დაზიანდა ხო აი დიდი არაფერი აი ოდნა რა ხო და აგი რომ მოქალაქის ეს არისო რა ქვია წერილი არისო და ვიღაც მოქალაქე ესა და ეს წერს რომ და დამინახე რა გააჩერა რა მანქანა სახელმწიფო ნომრით ესა და ეს მოქალაქე გიორგი ჭატური ანუ იცის ყველაფერი თუ მე ვინ ვარ გიორგი ჭატური ვარ თუ ვინა ვარ აი ხა უნდა იცოდეს მაგრამ ნუ წეს განცხადება იასტიკ დააწერინეს რა მილიციაში როგორც უნდა დააყარა ამა და ამ პიროვნებას ამა და
ჩასვა მანქანაში დაზარალებული და გააქანა გაურკვეველი მიმართულებით დადაშაულის მიმავლის მიზნით. რაღაც ესე რამის დიდ გავაკარი რა იცის იმ ხო? ხო და აბა როგორ ვეძებეთო ჩვენო სამთყოფებშიო და არავინ არ არის მიყვანილიო ეს ტიპი მეუნება და სად ზებეთია რესპუბლიკოშიო და რესპუბლიკოში რატომ მეთქია? იმიტომ ყველაზე ახლოს იყო მე ხარ ადამიანს წავიყვანე მეთქია. რესპუბლიკოში ატო არ წავიყვანო. ყველა მოუნდა დალეშაულია ძმაო და წინდა. მოკეთო $500 გადაიხადეო. მაშინელი ესეც იყო მილიცია გენოსოლეთ. ხო. $500 დადეო და თავისუფალი ხარო რა. ცოცხალიაო და გადარჩიო მაგარი, მაგ $500 დაჭირდება მაგან ბავშვო. მე ვთქვი შანსი არ არის მე ვთქვი. მე მაქვს ჩემი პრინციპები, მე ვთქვი და ამ პრინციპებს არ დავარღვი. მე ვთქვი, გამორიცხულია მე ვთქვი, ეგ შანსი არ არის. $500 ბულია. თავარი ის იყო მე რო როცა გამოვიდა უკვე ეს ადამიანი და კარგად იყო სახში პატარა კეიფი მოვა აღა პატარა კეიფი მოაწყვეს და იქ მივედი მე რა თქმა უნდა დამპატიჟეს რაღაცა კეთილი და წინა ოჯახი პირველი ადამიანი ხო გადაშენ და თო ერთი ორი ჭიკა დავლია რო წამოვიდი იქიდან გამაჩერა რა ხო და ნაშო მიხარო ხო მე უნდა და აუ მე ვთქვი ისეთი ამბიდან მოვიდა მე ვთქვი რა ამბიდა რა ნუხა ესე კაც დავეჯახება. აი გავგდი. იმის გადარჩენის კეიფი და როგორ არ დაბელია მეთქი და აი რა ნაგლი ხარო მითხო. რა ნაგლი ხარო ვინახა. კაი კაი წადი წადიო. რა მიშვა მე 80-იან წლებში იყო გაგვაჩერეს მეგობრებმა და წაგუშევ გითხესო იცი რა არის ყელობას შექტენით თუ საზამთროებს არ მოგვიტანთ. აი ერთი ბანძი პოლიცია იყო, მილიცია იყო, თუ რაც იყო და მახსოვს რომ ღამე წავედით იმაზე, რა ქვია, მანქანა დაიტოვეს, ჩავედით ბაზარში, კლეტკებში ყოდა საზამთროები, ვიღა ტიპი დავაგვიძეთ, იმან მოგცა ორი საზამთრო, აი მიუტანეთ იმ განყოფილებაში და ბენზინის გადმოგვიშხის უგვიცეთ, გადაუშხით ბენზინი და გამოგვიშვით. ეგეთები ხშირად ხდებოდა ხოლმე. აი ის რომ რო და რო დავღუპეთ მე ხო ის კი ბატონო ის ხომ არ დავაქციეთ გაიდრო აი რო დავღუპეთ მოედით ბოლოში ბატონო აი მეგრული მეგრული ასასინი ხო არ არსებობს აი იმიტომ რომ აჯიკა არის მეგრული ასასინი ივიცით და ასასინით გავაცხარეთ ეს ამბავი და მეგრელი ასასინი არ უნდა იყოს კარგი ამბავი ხო მა ჯერჯერობით მაინც შაჰაბასი შაჰაბასი არის ეგ ხო ის სიტყვევინება მაგრამ აგან თქვა ხო იცი ერთ ზეზე ვერ დავამარცხებ კატველებიო და ზოდა ხო ის სალკი გაფრაზებულია ჩვენ ნახოთ აბა მეორე ვერ გაუბედე ოჩახში პატრიცე მაინც მეგრელი კაცი მეგრულაჯიკას. ვახ ჩემი. ბოლომდე. ნუ ბოლომდე არა, მაგრამ. ახლა ჩემ სამეგრელს როგორ ვაწყინო? ი ბატონო. გამოსაძრომის საჩუქარი თუ გიჩუქებია ვიდმესთვის რომ წაჭურების გამო რა. 90-იან წლებში იყო საოცრებები. ხო. გამოსაძრომის საჩუქრები იყო, აბა რა იყო, იმიტომ რომ გოგოები ერთმანეთს ჩუქნიან ტრუსიკებს. ძირითადად იყო ბიჭებს, ჩუქნიან ხოლმე ან რაღაცა ეგეც. რავი, ნასკები, სიგარეტი, ნასკი. ხო, სიგარეტი, კასეტა. კასეტა, ნუ კასეტა თემა იყო. ჩაუწერელი კასეტა შეგელო ქეჩუქებინა. და წარმოიდგინე ხადელ ადამიანს, რომ ო სამარგალო გოჯოს ხვარი. აუ. აი ერთ-ერთი რაც მიხარიო შაჰაბას ვაჯობა. აი მაგარია. კი ბატონო. ყველაზე მეტად ეგ მაგარია. ხო შემ ხარჯი აჯობა. მარა ხო მაჯობა. აი გამ თავარი. ასე გინდა შაჰაბასი. დაჯობა ჩეულებრი მაჯიკამ. ხო შემ ხარჯი აჯობა. და ანგლია შაჰაბაზის ოჯახი და ჩემის მია ყველაზე. დედა. ვახ ჩემი. აი აი. გოგს კაი ამბავი. დედა, არი, აი.
კი, ჩემი მარიაჟიო რა. რამე ჭაკები ჭერდი დადადები რა. გადაოყევი ამ წამებილს. ქრთავი თუ შემოთავაზებია საჩუქრის საჩუქრად შეფუთული ქრთავი თუ შემოთავაზებია დრამაში. ჩემთან ერთ ცოტა ესე ყოფილა ვარიანტები. თუ მანამდე აცილებდი, ხო, ცდელობა. ერთხელ იყო ცდელობა. და ახვეთეთ ეგ ფაქტი და მე იმ ადამიანმა თავი იმართლა იმითი რომ სულ სხვა რაღაც ამერია და რაღაც ეგეთი. ამერია დეტალები თქვა, ძველი ისტორიაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხო, რაღაცა ეგეთი იყო. და დაკეცილი ფული როა შენ პასპორტში და ამერიკაში როა. არა, იმაში ანუ რაღაცა მოგცელობა იყო რაღაც ისეთი. თან ისე მოხდა რომ მე არ ვიყავი და რაღა დატოვა თუ რაღაცა და როგორ გადავინახე მიუხტიაში იყო საქმე და გერომ სასრაფოდ მოაბურე ეს ადამიანი. ეგეთი. უი უი, კაცო ეს ის კი არა. მე მოთხარი ახლა მე ვრეკავთ, სადაც საჭირო არის, მე მოთხარი და თქვენ ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდებით. ამის გამო თქო და რა თქვა უნდა, ოდიშები იხადა და თქვა რომ არა ეს რაღაც ხო, ნუ ისიან ვინ ვის როგორ შეთავაზონ და ვის როგორ უნდა თქვა. მე ხო ისა ვარ, სამდობა გააფუჭა. როგორც დევადელი შეულებს ერთი წარმაგელი თქო და ხო და ხო არა, აი მე მიხარია რომ აი ეს მაგალითად არ უკადრებია თქვენთვის. ხო, ეგეთ ასე ამბავი. ხო. სოუსები როგორი იყო, რომელი მოგეწონა, რომელმა გაგაცხარა? მოდი პირდაპირ ვიტყვი რა, რომ ძალიან გემრიელობები იყო. აი ეს თკბილი ხარა იყო. კიშმიში იყო რა. აა ბოდი ხელებს მე სიმწრისაგან რაღაცებს ვაკეთე. მე ვერა ხდები ეს ვაკეთე. ხო, მოკლედ. ნუ შაჰაბასი, შაჰაბასია რა, ეხლა მტერია, მაგრამ უნდა დააფასო რა. ის დაუფასებლობა შეიძლება. ნუ ევახი საინტერესო არის რა. საკმაოდ საინტერესო არის. კიმჩიც ისიც საინტერესო, ამ რაღაც უცნაური გემოგვის კონდა რაღაც არომატი აქვს საინტერესო რა. სიმწარით ეხლა ვე ვიტყვით რომ რაღაც ნიმზა გასაკუთრებული რაღაც აუძრება იმას ახნა. ეგრული რა თქმა უნდა. მაგიკა ახამანთ კითხების გასმაც არ შეიძლება მაგალითად. იბატონო. და თან ჟაბაზის დამარცხებელი რეალურად ხო? ძალიან ამბავ. მაგრამ აი ეს თბილის ხარია ძალიან საინტერესო რაღაცაც გამოდგა. მოკლედ ეს ნი არის საინტერესო. ყველა გემრიელობა, მაგრამ ეს განსაკუთრებით შემილია თქვა, რომ აი რამე იყო რა. ძალიან კარგი. დიდი მადლობა გია ვასპინძლობისთვის. თქვენ ასეთი მწარე დაბავოსთვის და მაგა გემრიელობები იყო და საინტერესო იყო ჩემთვის. ძალიან კარგი, სასიამოვნო, დაგემშვიდობებით და შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორია BR Time-ი, სხვაგან ჩვენ სოუსებს ვერსად ვერ გასინჯავ და ჩვენ ერთმანეთს ერთ კვირაში შევხვდებით.